მაესტრო, შენ არასდროს. მე არასდროს მიჭამია შაურმა. ვაიმე დამცხა. ძალიან განსხვავებული ხარ. ხო, გიждდება ამ შაურმაზე, მაგრამ მე არ მიყვარს რაღაც ეგეთი ადამიანი ვარ. არ ვიცი ძმაო, ადამიანი ხარ თუ არა. უცხო პლანეტელია. აი უბრალოდ რომ მძოლს, მძოლს. რა შენ? ხოლმე ჩემი ძულე და მცემე. ჯერ კაცმა არ იცი შიგნით რა დევს რა. მაგაზე მართლა არ მიფიქრია. ცხოვრების აზრზეა. მეორე კიდე არ მიყვარს ესეთი რაღაც მასობრივი საჭმელები. აჯაფ სანდალი. ხო. და მაქსიმუმ როგორი საჭმელები ჭამობ? მაქსიმუმ კიტრი პამიდორი და ვსიო. მიყვარხარ. ჰაჰაჰა, 1000 ერთხელ ხინკალი ვჭამ. ეგ ეს პატრიოტის თემაში? Yeah. მე და შენაირი მოვლილი კუჭი მქონდეს. თქვენს უჭამთ ხოლმე? კი, ყოველდღე 24 შვიდზე. 15 ლარიანი. ბევრი კეჩუპი და აი მაიონეზი. და ხო მელაპარაკებით შაურმაზე რა. ამ გემოვნებაზე არ დაობე. მე შეხება შაურმა. მართლა ძალიან არ უყვარს. აქეთ იზვინი ძმაო, აქამდე შაურმას აი პირველი შაურმა რას იყო ადრე, აი გდანის ცვეთში ძეს კი იყო, როგორც ვიცი რა. აი და გააბანძეს. Your brain is brainy. რასად როდიში გადი? ოდესმე თუ შაურმა შევჭამ, ეგას მაიონეზის გარეშე თუ შევჭამო მაქსიმუმ. მე მაიონეზიანად შევჭამ.